მაგრამ მშვიდობის მეგობრებო. ისე ყველა წარმატებულ და პოზიტიურ დღეს. მე მაგის მაღლადი და გვერდზე გამოდი. ეგა. ნახეთ გუშინტას უნდა და მომიკომ. აი ესეთი ის მოიტანეს ნაყინი. პალომა შოკოლადის. ძალიან შოკოლადის არ არის, მაგრამ ახლა დავაგეპოვნებ. აი ნახეთ. ახლა დავლა ჩამოდი. კიდე. და მაგის გვერდზე. მაგის აქეთ გვერდზე. კიდე, აი ეგ. აი ესეთი. ნახეთ, რამდენი ვარიანტი ქონიათ. მეორე. აი ნახეთ, რამდენი ვარიანტი ქონია ამ ნაყინებს. მონე. აა, უფრო მუქი შოკოლადიც არის. ნახეთ. მოკლედ. ახლა დავაგემოვნებ და ნახავ როგორ დავაგემოვნებ. კვირა და დიდი გენერალური დავაგები მელოდება. იმიტომ გუშინ ვერ დავალაგე. კუთხეზე ხო წავედი ღამე და ნუ მაგის თავი აღარ მქონდა. ისე რომ წესი ძალიან დაღლებას განიცდიდი. არ მქონდა მაგისი თავი და რა ხალხზე აუწიეთ. ხო და დღეს ახლა მეყის მივისთხარ და მე გემრიელად დავიწყე დავაგებას. უბრალოდ გემრიელად მივიწყე ნაყისა მე დავიწყე სახის დავაგებას. აქეთ მეგობრებო, იურე იხარშება. აი მე ხედი დამეწვა. მოკლედ აქ პიურე იხარშება, აქ ახლა. აი ესეთი უნდა დავასხა, თევზი უნდა შევწვა და დღეს გვექნება პიურე და თევზი. გვექნება პიურე და თევზი და სალათი. იზა მაღაზიაში გავაგზავნე და თავისთვის ნახეთ. კიდე რეულები დაუმატები ალი და ნინო. შემოდგომა რეულაცია ეს სამთარი საახალწა. ეს სესონტია. აი ესეც რეულაცია. ესეც რაც ესეც ესეთია და სოფლიც გამოუყოლებია. კლიტოში ჩემი იქ სურათი რა გარდა რაღაცნაირად არის. რა ვიღე სურათი რაღაც ისე იყურება. მე ხამოშევა. აი ესე გამოიყურება სახლი ფატოლი ზონა პატრია მოდა და მე საერთოდ შემოვწერე ხეთა წელზე მე ნაკი ახლა მე მოდა. ორჩი მეგობრებო, კვირა დღის აქმეებს როგორც იქნა. სურათიც დავკიდე, ნახეთ. რამდენი ხანია დასაკიდებ და როგორც იქნება ეს დავკიდე. აქ ეს ლეგოდებს ისე ვასაწყობი, ნუ აწყობს და მე შილის ხოლმე და სულა დამიტა ჯეჯები თავი ნახავს ან თამაშობს ტელევიზორში ჩემი ვიდეო და აქეთ ეს გოგო ახალ კომბინიზონში. აბა ადაკი გავანახე. ულამაზესი ზარას ახალი კომბინიზონი აქ. მამი და მოუტანა. ადიქ აქეთ გამოდი, კარგად დაგინახავა. შორს წადი, შორს. О, лёгкор кихтеба, тебе шема брунди. Цан-цан кихтеба, шидеба, шиде, ауреломасия. Цан мамецона. Цан агалия. Нахет мегобрема тасунастис, рогори ахали да ламади цитები მეოცე კოლაში. ანუ ხვალები სულ ახლებია. ასლამი და ნავა, ხა ციგნებს უმზადებ იმას ჩამოწიო. ასო ამ იმას თუ აღარ აწყობ ავალაგე. თუ აწყობ. ავალაგე ხო? მოკლედ, ნახეთ, ხელოვნება უძალავაზი ციგნებია. ქართულიდან თითქოს არის ეცინაზე 2-2 და 3-3 ნაწილად იყო ციგნები, ხა ეგრე აღარ არის. ქართულის ენა, მოსწავლის ციგნი, მოსწავლის ვეული, მოსწავლის ციგნი ბუნება, ინგლისური მოსწავლის ვეული, ეს ციგნია, ეს ვეული, მათემატიკის მოსწავლის ვეული. მათემატიკის ციგნი ძალიან მაგარია. თან რამდენიმე ნაწილად რო არ არის, ეგ მეხარია, იმიტომ რომ მიჭირდა ხოლმე გარკვევა. ეს არის ბუნება მეორე კლასი, მოსწავლის რვეული. ბუნების ციგნი ნახეთ ხო? აკე. ციგნი რვეული. ციგნი რვეული. ციგნი რვეული.
ჭადრაკის ის ნახეთ როგორ მომეწონა, ძალიან ლამაზია. ჭადრაკი ერთის. ხო, აი ნახეთ რა მომეწია და მუსიკის როლი მომეწონა კიდე ძალიან, ნახეთ ოსტალის როლი. ხო, ეს თავი საკუთარი როლები ჯერ და სახატავი. ხო, ჯერ აღიცნებინა წაიღოს და ეს. აბა ნახე რა დაუხატე. კიდე გადაშალე. დედები. აბა რა ესო? გადაშალე. კიდე? მოიცა ესე ხუარა. უკვე ხარდა ხატე? უკვე ხარდა გიხატია. ხო. უი რა მომეზია, ეს ხე არის? ეს უნდა დავასრულო, რომ მე მიუტანო მასწავლებელს. ხო, ეს რა უნდა დავასრულო? ეს რა? ხები. და პეპლები დაფიქრავენ და მზე, ხო? ხო, ეს ჭიამაიები და აქ ცას გავაკეთებ აქ მდინარეს. მანგლიში რომ ვიყავი, იმას ვანახებ. აა. მომე, გავაფერადო. მომიტანებ ხალხები? ხო. დაჭიდა ხალბატონი. ეხა გამოვიდა ვანიჯა ჯერტხები სველი აქ და ეხა ჩამოვარცხე. დასავლეთ ნაცნობები ხომ გავიკეთე და ხო ხო ჭუჭა იქნები. ცოტა ხანში რა გავიკეთე. ხა ცოტა ხანში. აი. დაგა დაჭიდე რა ფრხები გარდა გოგო. მოკლედ მე ხა ციგნებს ჩავულაგებ ხვალისთვის რა გაკვეთილებიც აქვს ხელის მიხედვით. დასვლა კიდე დაასრულებ თავის ნახაც, ხოდე? შემომხედია ბა. პეტერაფისა. დე დღეს დავალება არ გვაქვს. პროსტა ის უნდა წავიკითხო. ვიცი ხა. მოკლედ ჩავალაგე ესონას ჩანთან უკვე. სანამ თვითონ ხარტავს, აბაშოდეს ფანქსები და რაღაცები დამკეტება. აი ამ პენალში ვიცი ორნარამდე და ძალიან მომწონს. ლიზას პენალით ჩამოსულია და ხალხური ეს უფრო სახელმწიფო კანონი. პასტა უდევს, ფანქარი უდევს, წეგო უდევს, საშლელი უდევს და აი ეს არის გასაცხადი კიდე კაი ნახე და ისეთი არ გავატანე. აკეთ. ჩანთა ჩავალაგე ციგნები, სულ ციგნები ახალ ჩანთაში. მოსამაგერო თარგ გვიმართა ლიზას ციგნებს შემოვიტანე და შენი ციგნები. რატო? ვიტანე ნახე. რატო? მიდი მიდი გვანახე. ლიზა წინააღმდეგია ციგნებს არ გვანახებს. კარგით.